გარანტირებული მიფიქრე, Hello-ში ვეშვებით Square Meal-ში და დავაფრინდეთ ოთხ რესტორანზე და იქ უნდა გავაკეთოთ თასკები. აი მონიშნე ოთხივე რესტორანი. დავუშვით პირველ რესტორანში 2x-ით არის, რადგან ვიდეოში ჩავეტიოთ. არის აქ სპეციალური მისიები, რომელიც უნდა გაიარო და გახვიდე. აი გავედით და უნდა გახსნა ლამები. თითოეულ რესტორანში თითოეულ ლამაა. ახლა ვართ უკვე მეორე რესტორანში. ჩავდივართ დაბლა, ჩავდივართ, რომ გავხსნათ ის მეორე ლამას და ოთხივეს რო გახსნი, მერე შუაში არის ერთი ლამა და იქ უკვე იღებ მითიკს. აი შემოვედით, გადავხტით, რადგან აქ ჩასავარდნებია ხო. მოკლედ ლამები რომ მოიპოვო, რაღაც დაბრკოლებები უნდა გაიარო. ახლა უკვე მესამე რესტორანში მოვედით. აი აქ არის ჩასასვლელები, ჩავდივართ. ოპა, გამოვარდა ვიღაცა მოვკალით. ამ გზით არ მივდივარ ხოლმე, იმიტომ რომ მერე რთული გადასახტომია. ამიტომ ეხლა უკან დავრუნდები და გადავალ აქედან და პირდაპირ მარტივად გადავხტები. კაი, გადავედით. აქ ვიღაცა ჩავარდნილია როგორც ჩანს. წავედი ნელა, ნელა. ნელა. ზონა მოსულა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გასვლა, იმიტომ რომ ეხლა მედკიტებს გიგდებს ეს ლამები ძირითადად. ერთი იარაღსაც არ დაგიგ, უბრალოდ მედკიტებს აგდებ. აი მედკიტი. ავიღეთ, ზონაში ვართ უკვე. არა უშავს, იმიტომ რომ მედკიტი მაქვს. მთავარია ეს გავიარო, იმიტომ ყველაზე რთული არის ჩემი აზრით ეს. აი კაია ფრთხილად და ეს გადასახტომიც რთულია ბევრად. ოპა, გადავრჩით, კაია. ეხლა გადავიდეთ, 50 გვაქვს სიცოცხლე, გავხსნათ ბოლო ლამაც, არავინ არაა, 100-ზე არ არიან ამის. ავიღეთ მედკიტი, აჰილვა დავიწყოთ. აჰა, მეორე მედკიტი მოგვცა, ძალიან კარგია. ვსიო, აი აქ უნდა მივიდეთ ეხლა და ამოვედით და ეხლა წავედით შოქივეიქი გამოვიყენოთ. და ბახ გადავფრინდით. კაი, ეხლა გავხსნათ და ვნახოთ რა მითიკს დაგვიგდებს. ისე ვერ გახსნით თუ ეს ოთხივე ლამა არ გაიხსნა. ისე არ გიჩვენებს და გავხსენით საოცარი შოტგანი, ჰევოჩ შოტგანი. რომელიც 200 ფამ შოტგანებს მიეკუთვნება და დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი.